საქართველოს მედიკოსთა ლიგისა და უფლებადამცველი ვლაშა ჩხარტიშვილის ერთობლივი შეკრება ბრიფინგი გაიმართა დღეს სურა ფაზაგაშვილის სახელობის საზოგადოებრივ დარბაზ ჯაზუში. ექიმ ეკონდა უფლებადამცველებმა ყოფილი მერვე საავადმყოფოს ლიკვიდაციასა და მასთან დაკავშირებულ კორუფციულ სქემებზე ისაუბრეს. მედიკოსების საავადმყოფოს საქმის სამართლიან გამოძიებას და პერსონალისთვის მის უკან დაბრუნებას ითხოვენ. დღესვე მედიკოსებმა და უფლებადამცველებმა ექიმთა დამოუკიდებელი პროფკავშირის დაფუძნების შესახებ განცხადება გააკეთეს. ერთ-ერთი წამყვანი კლინიკა სტრატეგიული ობიექტი დაანგრიეს მათმა. ესეთი ობიექტი საქართველოში არ არსებობდა საომარ მოქმედებაში, რომ მიწისქვეშა საოპერაციო ქონდა ინტენსივ ყველაფერი გაძარცულია. ჩვენ შეძლების დაგვარად მთლიანად გამოვიკლეთ ყველაფერი. ჩვენ გვაინტერესებს 74 მილიონი დოლარი რაში დაიხარჯა. მოვითხოვთ, რომ ხელისუფლებამ იზრუნოს ამ კლინიკის აღდგენაზე. ამისათვის კი საჭიროა იგი დაუბრუნდეს მერვე საავადმყოფოს პერსონალს, რომელმაც თვითონ უნდა აერჩიოს საკუთარი ხელმძღვანელი და აღარ ჰქონდეს გამგებლობაში იმ ორგანიზაციას, რომელსაც სამედიცინო უნივერსიტეტი ჰქვია, იმიტომ რომ მან დღემდე ხოლმე შენობის ვიზუალური რემონტი განახორციელა და წლების განმავლობაში არ უზრუნველყო არც ამ ადამიანების სამსახურში დაბრუნება და არც ამ კლინიკის ფუნქციონირება, სადაც 33 პროფილის განყოფილება მუშაობდა და 10000-ობით ადამიანს ემსახურებოდნენ ყოველთვიურად.